se va a actuar. Este que estilo me hace muy presente con música. Acá, Jatropis, que... Да, ძალიან მიხარიერომ მიწება კონკურსი, რომელიც ახალგაზრდა ახალგაზრდათა ნიჭიერ განწყებ მხატვრებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ამ კონკურსს წყებს ბავშვთა და ახალგაზრდების ეროვნული ცენტრი და წარმოგიდგენს სტუმრებს ამ ცენტრის ხელმძღვანელი თეა ყიფშიძე და კონსულტანტები ამ პროექტის მხატვრები გია გუგუშვილი და გოგა ჯაფარიძე. ერთი ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმრები, სალამი, მოგესალმებით. როგორც ანდებით? ძალიან კარგი. კონკურსი, რომელიც გახურებულია უკვე, ხო? მიდის. მიხარია. გახურშე, გახურებული. კი, რატომღაც მაქვს ესეთი, არ ვიცი, გწნობა თუ შთაბეჭდილება, რომ ბავში, რომელიც ხატავს, რაღაცნაირად, არ ვიცი, სხვა სამყაროში მოგზაურობს, რაღაცა არის განსაკუთრებული და არ ვიცი, ესეთი გზნობა მაქვს, რომ მინდა რომ ყველა ბავშვმა ხატოს, არ ვიცი. და თქვენი მიზანიც არის ეს, რომ ვინც ხატავს, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არის, რომ გავიცნოთ და რა თქმა უნდა, თარი თვითონ ამ კონკურსის საბოლოო შედეგი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ანუ ნამუშევრები, რომლებიც შეიქმნება 12 ნამუშევრის იქნება წელიწადის 12 თვე, აი კინდება კალენდრად და შემდეგ ამ კალენდრს თქვენს მოგართმევთ ბუნებრივია და დარიგდება და იმ კალენდარზე როდესაც იქნება ამ ბავშვის ნამუშევარი, მასზე მოკლე ცნობები უფრო ფართო საზოგადოება გაიცნობს, ვიდრე ვთქვათ, იცნობს სკოლის მასწავლებელი თუ მისი საახლობლო წრე. თვითონ ასე იგი ხატვარი ბავშვები როგორები არიან, ამაზე უკეთ ალბათ ბატონიკია და ბატონი გოგა მოგახსენებთ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ საერთოდ ესეთი კონკურსი ერთი კი არა, რაც შეიძლება მეტი უნდა იყოს, რომ მრავალფეროვნება იყოს, თუმცა ეს არ ეხება მარტო მხატვრობას, ალბათ ყველა სფერო ინატრებდა ამას. ხო, მწერლობ, თითქოს ყველა სფეროში რაღაცა განსაკუთრებული ყურადღება არის მიპყრობილი და აი ეს რაღაც ძალიან მისია მომავალში, მე რომ ამ ნიჭის დაჯილდოებული ბავშვები ესე თქო დაფასდებიან და სამახასიათებელი იქნება. რა თქმა თქვი კალენდარი, რამე დავა ლებები ეძლევათ ბავშვებს, რა ის სეზონის მიხედვით რაღაცა სეზონის ამსახველი რაღაცები გადაიტანონ ტილოზე თუ როგორ ხდება ეს? იცით რა, ჩადებულია ამ კონკურსში სწორედ ის, რომ არ იყოს შეზღუდვები, ასე ვთქვა, რაღაც გარკვეული დავალებები კონკრეტული, ანუ აქ არის აბსოლუტურად თავისუფალი კონკურსი, მათ შეუძლიათ ელექტრონულად გამოგზავნონ ეს ვერსიები, ან მისამართზე უბრალოდ ორიგინალები და უბრალოდ ალბათ ჩვენ გარკვეულ კრიტერიუმებით, რაზეც ალბათ კი ამოგახსენებთ, შევაფასებთ შემდეგ საბოლოოდ ამ კონკურსის შედეგებს და გამარჯვებულებს გამოავლენთ. და რა იქნება ბატონო ეს კრიტერიუმები? კრიტერიუმები იქნება თავისუფლება. არავითარი აი ეს იცით როგორ ყველა კონკურს ხო აქვს თავისი დაძაბულობა ახლოს ხო რაღაც მაინც ითვალისწინებს. შეჯიბრია რა. აი აქ თავისუფლებაში არჩეული ნამუშევრები ხდებიან შემდეგ იქ საკალენდრო მდგომარეობაში გადაიდენს 12 და მანამდე თემა არ არსებობს. ანუ აი უკეთესი თავისუფლება არ არის, რაც შენ გინდა, რაც გაგიხარდება, იმას აკეთებ. ჩვენი პრიორიტეტიც პედაგოგებს საუბრობდით წეღანა, არის რა, რომ აი სასწავლო ხო იცით, აი სტუდირების მომენტი როცა მედი ზოგი სადღაც აბარებს ზოგს, შობელს მოწონს რომ კარგად გავს და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი თო მოხსნილია, პრიორიტეტი არის მისი სუფთა ალალი შემოქმედებით დამოკიდებული როგორც ეს მას ესმის და არა როგორც ანუ არაფერი არ აქვს. ხო, თავისუფალი ხედო, არ არის. ან ფერები უნდა იყოს, არც ეგარ არის, შავდეთ შეუძლია დახატოს. არა, ნუ ხა, როგორ არ შეუძლია, ყველაფერი არის. როგორც ჩვენ საუბრობთ, ამ მეგონი ზუსტად აქცენტი ამაზე უნდა გავაკეთოთ, რომ ანუ ჩანდეს ბავშვის რაღაც კრეატიული უნარი და არა ის, რომ მას უბრალოდ ძალიან კარგად შეუძლია ფოტოგრაფირება, ასე ვთქვათ, ხო? ანუ აკადემიური ხატვა კი ესეც თავისთავად დაფასდება, თუმცა ჩვენთვის მაინც, იმიტომ რომ 21 საუკუნის ხელოვნება უფრო მნიშვნელოვანია აზროვნების თვალსაზრისით ამ შემთხვევაში, ხო? და ამდენად ალბათ მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება დავინახოთ ბავშვი თუ რამდენად კრეატიულად აზროვნებს, ხედავს. ერთ-ერთი ჩარჩოარი ასაკი, ხო? მე მგონია 14-დან რაღაცა. ურთულესი ასაკია 14-დან, როცა ცნობიერება შემოდის, რომ იწખებს ხატვას და ეს ხატვა ექცევა რაღაც კლიშეში, იმიტომ რომ სამომავლოდ მე ზოგი რომელ ინსტიტუტში აბარებ, ზოგი რომელ უნივერსიტეტში, ეს უკვე უშლის რაღაც ჩარჩოში ხდება. სინამდვილეში უფრო საინტერესოა ხოლმე ხანდახან ქვედა ასაკი, მაგრამ ეს იმდენ ჩვენ არა ვართ განებიურებული აი თქვენ რეპლიკასთანავე, რომ აი ბავშვთა აი სწორედ თქვენს მიერ მეორე კონკურსში მონაწილეობთ ახლა
უახლოსი სამი თვის განმავლობაში და ცოტა არ იყოს გაკვირვებული ცევა რომ აი ესეთი აქცენტები მოულოდნელია ჩვენთვის. ანუ ეს ასაკოური შეზღუდვა კარგი ფანარჩიც ფანარჩიც იყო ერთ-ერთი დღე ზუსტად ფანარჩი. ერთი შემთხვევა მახსენდება ჩემი ბავშვები და როდესაც ხატვის მასწავლებელი მომ მოგცა დავალება მაგდანას ლურჯას დაგვეხატა და არ გამომდიოდა ამ ვირის და ხატვა და მამაჩემ კარგად ხატავს და მიხატა მამაჩემ. ლურჯი. სამრო დახატოს როგორ მივხვდები? და ხო, ამის კითხვამდე და საქართველოა მაინც შეიძლება ხერხულია, მაგრამ კი მოეწონა ჩემი ხატვის მასწავლებელს მამაჩემის დახატული ნახატი, მაგრამ ზოგი შეიძლება თავში არ თქვა ეგარი. არ იყო ჩემი დახატული, ვაღიარებ ჩემი ხატვის მასწავლებელი. ეს ძალიან ადვილია, ეგვანც ამბავს. ძალიან ადვილია ჩვენს პროფესიონალის ხელში ისე, ნუ ეს იგივეა რაც მუსიკა, რაც ლექსი. ასე ხედავ ძალიან ის ერთი მონასმითაც კი ჩანს. როცა პედაგოგი ეხმარება, ის ხელით ჩანს. აჰა. და ანუ მოიკლავენ თავს ან სხვისი და არის უკვე ბევრი ესე ვთქვათ ნახატების შეკრულს და ანუ ეს ვთქვათ რა თქმა უნდა ბევრი ბავშვები ხატავენ აი ეს ერთი ყველა ხატავს. ერთ ერთი თვითონ ნახაც აგზავნიან გამოვიყენებ თქვენს ეთერს და ვიტყვი ელექტრონულ მისამართ. ეს არის ჩვენი კალენდარი CYNC წერტილი. ეკრანზე არის მისამართი. მადლობა, ეჭვიც ამეპარებოდა თქვენს პროფესიონალიზმში. და მნიშვნელოვანია რომ თვითონ ნახაც აგზავნის და ჩემთვის პირადად ყველაზე კარგი ეტაპი იწყება აი ამ შესარჩევი ეტაპის შემდეგ. უნდა სამიგეთო ერთად შენი კალენდარი ჩვენ ესე გვაკესია ხო? სწორი. შენი კალენდარი. და ძალიან კარგი პროცესი იწყება. ავირჩიეთ 12 ბავშვი, ჩვენ თვითონ მიყვავს, ანუ რო ავირჩიეთ, ამ ეტაპზე ვლაპარაკობ. მიყვავს ეს 12 ბავშვი ბორჯომ ბაკურიანის ხეობაში. მიგვაქვს მოლბერტები, ყველაფერი ის რაც ჭირდება ამ ბავშვებს, ღიაც ის ქვეშ ვუდგავთ მოლბერტებს და კენჭის ქვეშ შედეგად რომელსაც რომელი თვე შეხვდება, იქ იწყებს ხატვას. ორი დღის განმავლობაში, არა ეს არის შესარჩევის. მე მეკონა რომ უკვე საკალენდრო. არა, ხო, პროცესი ძალიან მაგარია ხა, გულებში ამასთან ბავშვებს კიდე ახალი გამოცდილება ექნება ურთიერთობა რა თქმა უნდა და ორ დღეში ან უნდა შეასრულონ ვისაც რომელი თვე შეხვდება ანუ გვექნება მე ღიაცის ქვეშ ექსპოზიცია ანუ გამოფენა და სკრიპტი და ეს იქნება ანუ იქ გამოფენა და მე უკვე ავკინძავთ ამას კალენდრად. კარგი, რადგან აქაც მინდა ეს მომენტი გამოვიყენოთ იქ ამოთ და თქვენს გოგებო და გაინტერესებთ. რა საქში უნდა მიხვდეს მშობელი და აკვირდეს ვთქვათ, ბავშვს აქვს თუ არა ხატვის ნიჭი? აი ეხლა ჟარეთ. და როგორ უნდა მიხვდეს, იმიტომ რომ რეალურად ეს ბავშვი ფანქარს იღებს და ერთხანს გამოს მშობელი არის ხატვისი. ყველა ხატავს. ყველა ხატავს. მე დავფიქდი ხა, პრინციპში რა, მშობელი არა, ბავშვი ხვდება თვითონ ამას, თავიდან ბოლომდე. ყველა ბავშვი ხო ურთიერთობას ხატვით იწყებს, თავის სამყაროს ქმნის, ხაზით, ფერით, პლასტიკით და რაღაც, ხო? შესაბამისად, როგორც კი მშობელი, რაღაც ამ დაგვარი, ხო თვითონ მოსავს ამ ჯოხს, ხო? და ასოს ყოველში ერთ რაღაცას მაგეთებინე უნდა ხოლმე. მასშტაბი თუ რა იყო მაგას ხო კი ზომა ეს არის კლასიკური პრინციპი ახლა მე რა თქმა უნდა მაგრამ იცით რა არის მაინც ვინა როგორც კი მშობლები იყოს მე აქტიურ ჩარებს და ვისთან მე ვიყვანოს ზარი შემოდის აი ხარი ცოტა პატარა უნდა ვაცალოთ მე ჩემ პატარა გამოცდილებას გეტყვით საერთოდ ჩემაშულ არაფრის ხატო არ იცოდა როდესაც რაღაც გავურკვევ აბსტრაქტულ ნახა რომ ძალიან ბევრი წელი აქვს სადღეს კალენდარი იყო რომელიც დიდი ხნის გადაუშელი იყო ძალ სახში ვიყავით გამოარჩენ აქ სპილო ხარტია და მშობლები ბები ბაბუები ყველა ერთად ვიცით რა გამოარჩენ სადღაც და ბოლოს გამოვარკვე თუმე მართლა სპილო ხარტია და დავამატეთ და სადღაც თქვენ კითხოს დაუბრუნდები და წინააღმდეგი ვარ ყოველთვის ესეთ დაყოფის რომ აი ნიჭიერი ბავში და უნიჭო ბავში ჩვენ სტუდიაში ბავშვები როდესაც მოდიან მშობლები აპრიორულად ამბობენ ეს ჩემი ბავშვი აი ნიჭიერი ან ჩემი ბავშვი უნიჭო და იქნებ რამე ასე ესეთი გაგება არის უნიჭოასაც ამბობენ ანუ კი ანუ უნარი ხატვის არა აქვს ასე ვთქვა და ამ შემთხვევაში მე ვიტყოდი რომ ყველას აქვს რაღაც შემოქმედებითი უნარი
უბრალოდ ვინ როდის გახსნის ამ ენას და ვინ დაეხმარება ამ გახსნაში, ეს არის საკითხავი და რაც შეეხება ხა ესე იგი ხატო ყველა შეუძლია ანუ ყველა ფერი ანუ მე ყველაფერი მაქვს თავის დიდი დახარვა ყოველგვარი შე ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ნუ ეგ ეხა ნასწავლი ხატვა იქნება მე რო დავიწყო ეხა ხატო თქვენ რომ ასწავლოთ თქვა როგორ დავხატო მაგრამ ეს ხა არის თავიდან ვიწორო მას ამას ვიძახი თქვენ თუ სერიოზულად იმუშავებთ თქვენ თავზე შესაძლებელია რომ საკმაოდ საინტერესო რაღაცები შექმნათ უბრალოდ ციტვა იმასში მდგომარეობს ვინ გამუშავოთ და ვინ გა მე ხარცა და დახატე აბა ძიმა და იქნება რომ მიუბრუნდა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ვის შეუძლია გამოგზავნა და ის რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ეს ყო ეს საქართველოს მასშტაბით აბსოლუტურად ყველა რეგიონში ყველა რეგიონში მცხოვრებ 14-18 წლის ბავშვს ვინც ფიქრობს რომ მის მანახატმა უნდა მოაღწიოს ჩვენამდე და უნდა ჩაერთოს აი ამ კონკურსში ნებისმიერ შეუძლია მონაწილეობის მიღება თქვა ის ვინც რაღაც ელექტრონული ფოსტის საშუალებით ამას ვერ აგზავნის შეუძლია მოვიდეს ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში ვაჟებს შავლა 76-ე ჩვენი კარი მათთვის სრულია და მნიშვნელოვანია ისიც რომ ხა ყველაფერი მაინც ლოკალურად ხდება თბილისში ძირითადად აი ყველა ესეთ მასშტაბურ ღონისძიებებთან და ამიტომ გვინდოდა რომ რაღაც რეგიონში გადავსულიყავით და ანუ რეგიონში ყოფილიყო აი ეს კულმინაციური მომენტიც კარგი არა ეს გასვლა დაგეგმეთ მართლა აი ძალიან მე მა პროფესიონალ ფატვარს ხო და გოგა ისე მომწონს თვითონ ჯერ საინტერესოა ბავშვების ნახატები აუცილებლად ისეთ მიგნებებს გაჩვენებს რომელიც შეიძლება რაღაც იმპულსის მომცემიც იყოს შემოქმედისთვის და თვითონ ურთიერთობის ეს ფორმა იმ წასვლით ბუნებაში ყოფნით მუშაობით შემდეგ კალენდრად ქცევით ანუ პრაქტიკულად ეს ეტაპია მის ცხოვრებაში რომელიც მისი შემოქმედებიდან იწყება ამიტომ აი აქ იმიტომ ვაძლევთ პირველ ეტაპზე თავისუფლებას რომ თავის პატრონია აბსოლუტურად ნდროს ხვის ნახავს კომბიტ ხარ ისე და ორი ნამუშევარიც მოგვივიდა. ხო, ეგეთი იქნება ერთი მარტო დავიჯერე. რა მინდა? ერთი იყო ესეთი გავხსენით და ну ყველას გენახეთ კეთილს აი გსამდე თქვა ახლა ეს არა რა კურიოზული გითხარით ერთი რაღაცა მის სახელსაგვარს არ ვასახელებთ აი ხო გენახეთ ჩაულებ რომ კლასიკური აი კუბიკებით რო არის ანუ უჯრედებით კალენდარი აი ეს ქონდა ფერებში ფოტოშოპში გაკეთებული და გამოგვიგზავნა ეს არის ჩემი კალენდარი გამზადე ის რო დახატე როც ამას ვაბოთ არა დაამთავრა თქვენი თელი შრომა მოამთავრა რა ეს ვინოთ ასაკინსათან იმდას ის არა დასა კარგი ეგ ბავშვი დამიჯერე თქვენ რაღაცა ისეთი იდეა მოსწია თავში. თან ძალიან მე ვიცი რომ ბავშვის ნახატი რაღაცა მის ერთგვარ ფსიქოლოგიურ პორტრეტს წარმოადგენს. ხო, როდესაც თავისუფლებას აძლევ განსაკუთრებით და წარმოვიდგენია როგორ საინტერესო პროცესი გელით წინ. და პიჩი რა პოტენციუმ ხატრებს ეცეთ ამ ნახატებში თუ უბრალოდ რაღაცა კარგი ხედა. აი რა არის ის რასაც თქვენ ეცეთ რო ჩაეჭიდოთ? ფიქრობ არა პირიქით ესა კარგი სწორედ რომ გარკვეული პოპულარიზაციც ხდება ახალგაზრდათაობებში ვიზუალური ხელოვნებისა რომელიც სამწუხაროდ ამ ბოლო წლებში ცოტათი რაღაცნაირად დაჩაგრულია ასე ვთქვათ და მე ეს ბავშვები მოახდენენ ამ კალენდრის საშუალებით ამ საკუთარ ვიზუალურ ხელოვნებას ასოციალიზაციას ხო კალენდარი რა არის რომ გადის სოციუმში და ვიღაც უბრალო რიგითი ადამიანები შეიძენენ ამას და ის ბავშვებიც ამაყები არიან ამითი და მათ შეუძლიათ ახალი ურთიერთობები ააგონ ვიღაც ბავშვმა ახალ ციხიდან და უშვათ თელაველ ბავშვთან და ასე შემდეგ ასეთი ინიციატივები რო დაამგასრულებენ როგორ არის თქვენ პიონერთა ბანაკებში დადიოდეთ და იქ წვლით აი მე ხარ ის მე ხარ არტეკი შეგი შეშუნდეს რა რა ის რა ქვია წვლეთი ბანაკები ბანაკები დაუსვობდი ასეთ კალენდარს ბავშვების წელს ისე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და მართლა ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც მედია კიჭერს მხარს და თქვენი სახით როდესაც ამის უფრო ფართო საზოგადოების წინაშე წარმოჩენა ხდება იმიტომ რომ მე ხო უფრო გავავრცელდი ხატრობაზე ანუ არ კეთდება ისე ხშირად აქცენტი სიუჟეტები და აი მართლა განსაკუთრებულად მინდა მადლობა გადაგიხადოთ ასეთ ყოველ შემთხვევაში მე შევაყი შემიძლია თქვა რომ როცა რამე ესეთი ხდება ბოლო ბლოკი კურიერი სადაც სპორტიც არის ყოველთვის ესერი ხდება და ჩვენც ახლა რა თქმა უნდა ამას ყველაფერს გვერდს ვერ აღარ აიღო გასა. დიდი მადლობა. ვერ გამიგია. მაყურებელმა გაიღო, ზეკუთ გაიღო. ბოქსში გადავიდა. ხო, მე ახლა ხო არ არის, ხო? ფეგურზე რამე თქვით, რომ ჩემპიონატი ის ხდება. დღეს წარმატებები გისურვოთ თქვენ და პირველში ბავშვებს, ვინც მიიღებს მონაწილეობას. ეს თეა, დაგტოვოთ მარტო? ბრაზილია. თეა მარტო. მე ესპანეთი, მე თქო.
ლუს ისურვე სამა. ფეხბურთთან დაწავოთ. არ ჩვენი ხარ ამ თავებს გადასცემს თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ საუბარი ერთ მაგობრად მიიღოთ ჩვენს მოყვარულს ხვალამდე. მე არ მგონია ესპანეთი დაიგუნდა.